თვალის სუბსიდირება მიმდინარე წელსაც გაგრძელდება პრემიერ-მინისტრის განცხადებით. მნიშვნელოვანია, რომ სრულად დაბინავდეს ყურძნის მოსავალი და ფერმერებმა ადეკვატური შემოსავალი მიიღონ. ირაკლი კობახიძის თქმით, 2024 წელს ყურძნის საპროგნოზო მოსავალი დაახლოებით 300.000 ტონას შეადგენს. პრემიერი ამბობს, რომ სახელმწიფოს ჩართულობით 20.000-ზე მეტ მევენახეს მოსავლის რეალიზაციის საშუალება მიეცემა. როგორც მოიხსენება, წლიდან წლამდე ვითარდება ჩვენს ქვეყანაში მევენახეობა. საექსპერტო ბაზრების არეალი ძალიან მნიშვნელოვნად გაფართოვდა ამ წლების განმავლობაში და რეკორდულ რაოდენობამდე გაიზარდა ღვინის ექსპორტი. განხორციელდება რთველი სუბსიდირება მიმდინარე წელსაც, იმისათვის რომ სრულად დაბინავდეს მოსავალი და ფერმერებმა მიიღონ ადეკვატური შემოსავალი, ასევე ღვინის ინდუსტრიამ შეძლოს ბოლო წლების სტაბილური განვითარების ტემპის შენარჩუნება. სახელმწიფო განახორციელებს ფინანსურ ინტერვენციას 20.000-ზე მეტ მევენახეს მოსავლის რეალიზაციის საშუალება მიეცემა. 2012 წელს მევენახეების შემოსავალი ჯამურად შეადგენდა დაახლოებით 50 მილიონ ლარს. 2023 წელს ეს მაჩვენებელი გაიზარდა უკვე 300 მილიონ ლარზე, 306 მილიონი ლარი იყო ზუსტად შემოსავალი და წელს ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. განხორციელდება სუბსიდირება თაცთელის ჯიშის ყურძენზე. შემდეგი პირობით ის საწარმოები, რომელიც აკმაყოფილებენ მთავრობის განკარგულებით გათვალისწინებულ მოთხოვნებს და შეისყიდიან მევენახისგან არანაკლებ ერთ ლარად ხაცთელის ჯიშის ყურძენს, მიიღებენ სუბსიდიას 20 თეთრის ოდენობით. ჩვენი მიზანია ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, რომ დაბინავდეს სრულად მოსავალი, მევენახებმა შეუფერხებლად შეძლონ ყურძნის რეალიზაცია და ინდუსტრიამ გააგრძელა სტაბილური განვითარება. შექმნილია შტაბი, რომელსაც ხელმძღვანელობს ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი და ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ თვალი ჩატარდეს ორგანიზებულად და წარმატებულად.